განვიხილოთ ცნობილი ადამიანების ვინილები. დღეს განვიხილავთ ბილი აილიშის კბილებს, რომელსაც გვერდითასაჭრელი აქვს ცოტათი შებრუნებული, ამ ფოტოზე ხედავთ ძალიან კარგად. რაც შეეხება დანარჩენ კბილებს, საკმაოდ კარგად გამოიყურება ჩემი აზრით. წინა ორი კბილი, ანუ ცენტრალური საჭრელები შედარებით უფრო თეთრი აქვს ვიდრე სხვა დანარჩენი. ეს გახლავთ ბილი აილიში, რომელსაც ინვიზალაინები უკეთია და ორთოდონტიულად მკურნალობს, რომ გაისწოროს გვერდითი საჭრელი. ეს გახლავთ მკურნალობის დასრულების შემდეგ და ძალიან კარგად გამოიყურება ნამდვილად მისი კბილები. თუმცა ვფიქრობ, რომ წინა ოთხ კბილზე აქვს თერაპიული ვინირი გაკეთებული. ეხლა ცოტა მოგიახლოვებთ ამავე ფოტოს, რომ აგიხსნათ რატომ ვფიქრობ ასე. ნახეთ, წინა ოთხი კბილი არის ძალიან გლუვი, ასე ვთქვათ, და ამობურცული და არანაირი მამელონი არ ეტყობა, არაფერი არ ეტყობა რეალურად, რაც ბუნებრივ კბილს უნდა ქონდეს. შესაბამისად, ჩემი ძალიან დიდი ეჭვი არის, რომ მას წინა ოთხ კბილზე აქვს ვინირები. ამასთან ერთად ფერიც განსხვავდება სხვათა შორის. საბოლოო ჯამში ვფიქრობ, რომ საკმაოდ ლამაზად გამოიყურება მისი კბილები და აუცილებლად დამიწერეთ თქვენ რას ფიქრობთ. ასევე აუცილებლად დამიწერეთ ვისი ვინირები გინდათ რომ განვიხილო შემდეგ ვიდეოში. მე დროებით დაგემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და ჩემი არხის გამოწერა.